პროგრამა ყველამ კარგი იცის, შესრულება ძნელი. ისე მაინც სამთავრობო გუნდიდან კალაძე პროგრამა მიდის. კალაძე. წარმოდგენა არა მაქვს არც ერთზე. კახი კალაძეს. კალაძე. არც ერთის არ ვიცი სიმართლე გითხრათ. რაც მე მოვისმინე, ყველაზე მეტად შთამბეჭდავი იყო კახა კალაძის საარჩევნო პროგრამა. დატვირთული იყო და კონკრეტული ამოცანები იყო განსახორციელებული. თუ ეს განსხეულდებას ჩვენს დღევანდელ რეალობაში მე მივესალმები მხოლოდ ამას. ყველა მოსაწონია, მთავარია როგორ განხორციელდება. არც ერთის არ მომწონს არანაირად, იმიტომ რომ ჩვენ ქალაქს უნდა უშველოთ ქალაქელებმა, თბილისელებმა. ამაზე გული არავის არ შესწყინა. უნდა ყავდეს თუ ახლა გავუშვებ ამას, უნდა ყავდეს გუნდი. რომ მარტო შენ არ იყო, მარტო კაცი ჩამაშდა, არცეც გუნდი არ აქვს. პროგრამა არ წამიგითხია, მაგრამ კალაძეს ვაძლევ ხმას. არა ვარ გაცნობილი სიმართლე რომ გითხრათ და ამიტომ ვერ შევაფასებ ერთ-ერთს. პროგრამები პრაქტიკულად ყველა ერთმანეთს წააგავს, მაგრამ თვითონ აბსოლუტურად საღათ მოაზროვნეები არიან დიმიტრი ლორთქიფანიძე, კახა კუკავა, ნინო ბურჯანაძის ბლოკი. კალაძეს პროგრამა მომწონს, მაგრამ ეს ბინებზე როა, ავარიულ სახლებზე, ზედმეტი შემაღლებაზე, გადატრილ ქალაქზე, სწორია ეს, მაგრამ დაგვიანებულია.